მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მოხვდით ახალ აღზრდ, სახელად აბა შტორმი და დღეს ვითამაშებთ Crash Royale-ს. ეს ვიდეო ჩემი პირველი ვიდეოა, იმედია მოგეწონებათ და Crash Royale-ში ასევე ჩემი თხოვნა იქნება, გაწევრიანდეთ აქ ჩემს კლანში, სახელად შტორმის კლანი. და შეგიძლიათ შემოხვიდეთ და ითამაშოთ რა. დავაი, 393 თასია ჩემი მოწინააღმდეგე. მე კიდე ვარ 493 თასზე, ზუსტად არ ვიცი. დაახლოებით ვიცახი. და საინტერესოა რამდენ თასზე გადავალ და ამასობაში უტევ აქტიურად. ისიც მიტევს ასე თუ ისე, მაგრამ ძირითადად უფრო დაცვაშია ჩვენი მოწინააღმდეგე. ხოლო მოდი აგერ მე სჯულდები ვისროლოთ. ოპა, მინი პეკა 2-1-ია. გობლინი ვეღარ მოკლა მე. მაგრამ სამაგეროდ მეისრება მოკლეს. ეს 4 გობლინი გავაკეთოთ ამას, გიგანტს. რაინდი გავაკეთოთ აი ამ 4 გობლინს. დავაი. კაია, ბიჭო, დამიმუღამებია რაღაცები, მხოლოდ დღეს დავიწყე ამ თამაშის თამაში. და მეთქი რატომაც არა გადავიღოთ Crash Royale. ხო და მასობაში ამით მიტევს და ამას ვერ დავამუღამე თუ რითი შეიძლება დავამარცხოთ. უკვე მივხვდი. ერთი სროლი დავამარცხე. მინი პეკა წინ მიდის, რა თქმა უნდა. 4 გობლინი უკან მიყვება. და რა თქმა უნდა ავიღეთ ხო უკვე. რით ვეღარ ავიღე ბიჭო ეს კოშკი რა არის ამდენი აუღებელი ძლივს. აბა რა, პლუს 27 თასი ჩავიჯიბე. 440 თასზე ვარ. ხო. ჯამში რამდენი პერსონაჟი ძალიან ბევრია. ნახეთ რამდენია თოლის გუნდაც ააგე. ეს კაი რამე. ეს რა შვება? გოლემი რა შვება? პრინციპ რომ მისდევს უკან. ორს ხედავთ ვიდეოში. ბიჭო, ნამენტანი ძლიერია. ეს რა შვება, აბა? ელექტრო ვიზარდი. სააღო მაგარი ვიღაცა ეს. ეს 4-ია ძალიან მაგარი ეს და ეს და კიდე ეს და ეს. ძალიან იშვიათად ყოფს ვიღაცებს. დავაი. ой, დღეისათვის სულ ეს იყო, ასე დავასრულოთ ვიდეო და გემშვიდობებით ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე.